ჩამოტვირთეთ აპლიკაცია, უყურეთ starvision-ს, უსმინეთ Star FM-ს. მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიო ისტორიაში, მაგრამ სანამ ეს არ მოხდა, მე და ჩემი კოლეგა ბატონი ნიკოლას ვაშაკიძე შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობათ. მოგესალმებით, ბატონო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ნიკა ტოპ ნიუსები, ასე ვთქვათ, ეპიცენტრში არის მსოფლიო მედიისა, არის ორი პრინციპში, ეს არის იერუსალიმის ამბავი და ეს არის მიხეილ სააკაშვილის ამბავი კიევში. რომლიდან დავიწყოთ? როგორც ხდება? მოდით იერუსალიმიდან. მოხდა ის ასე პრინციპში მთელ მსოფლიო მელოდებოდა, მაგრამ მაინც როგორც ყოველთვის მოხდა მოულოდნელად. ანუ დონალდ ტრამპმა აღიარა იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად. ისე გუშინ წინ იყო ჩასული ბენიამინ ნეტანიაჰუ პარიზში და მაკრონს საფრანგეთის პრეზიდენტს უპასუხა ასეთი რაღაცა, ნუ რა არისო, გასაკვირიო, ბერლინი არისო, გერმანიის დედაქალაქიო, პარიზი არისო, საფრანგეთის დედაქალაქი და იერუსალიმი არის ისრაელის დედაქალაქი, თან 3000 წელია ასე არის. რატომ გამოიწვია ასეთი ნებათა ღელვა ეს გადაწყვეტილება ტრამპის? არა, რატომ ახლა პირველ რიგში გასაგებია თუ როგორი ანტაგონიზმით და გაბრაზებით მიიღებდნენ ამ გადაწყვეტილებას არაბულ სამყაროში და რა თქმა უნდა თვითონ პალესტინის ავტონომიაში და ასე შემდეგ. ეს ხო საერთოდ ძველი და ძალიან რთული და მტკივნეული პრობლემაა. და ცხადია თვითონ ამერიკის შეერთებული შტატებიც დღემდე რომ არ იღებდა ამ გადაწყვეტილებას, ესეც რაღაცაზე მეტყველებს. სინამდვილეში ახლა ამ წუთში ამ გადაწყვეტილების მიღებაც დარწმუნებული ვარ ერთგვაროვნად პოზიტიურად არც ამერიკის შეერთებულ შტატებშია, რა თქმა უნდა, აღქმული. და მას სერიოზული ოპონენტები ხავს იქ, იმიტომ რომ ეს აი ამ გამწვავებასთან, პოლიტიკურ სირთულეებთან და ასე შემდეგ გარდაულად დაკავშირებულია უკვე ახლა ნებათა ღელვას რა მსხვერპლიც კი მოყვა უკვე იქ ესეც ცნობილია იერუსალიმში. არა, გასაგებია ისიც რომ გაეროს გადაწყვეტილებით აღმოსავლეთ იერუსალიმი არის საერთაშორისო სტატუსი აქვს, დასავლეთ იერუსალიმს აქვს ისრაელის ტერიტორია, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ რამდენად სამართლიანი არის? ახლა ებრაელების თვალსაზრისით ხო სამართლიანი არის? მართლა 3000 წელი რაც იერუსალიმი არის ისრაელის დედაქალაქი, მართლა ისრაელიც არ არსებობდა 2000 წლის განმავლობაში, მაგრამ აღდგენა ისრაელის ნიშნავს აღდგენა იერუსალიმის. მეორეს მხრივ არაბები ცხოვრობდნენ 2000 წლის განმავლობაში. 2000 წლის განმავლობაში იერუსალიმი იყო ხან არაბული, ხან ქრისტიანული, ხან ოკუპირებული ტერიტორიები იყო, ხან კოლონია იყო ბრიტანეთის და ასე შემდეგ, ოსმალეთის იმპერიაში შედიოდა და ახლა არაბებსაც აქვს რაღაც გარკვეული პრეტენზია ამ ქალაქზე და სამართლიანობა და იურიდიული ასპექტები რა უნდა გადაწყვეტოს ამ სიტუაციაში? ეს ქალაქიან დასახლება მან ადრეც არსებობდა ებრაელების მოსვლამდე სხვათა შორის, ესეც ცნობილია. ხო, ნუ ეს ბიბლიური ხალხი როა ხანანელები, ისინი ცხოვრობდნენ მან და საერთოდ ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ისტორიული სამართალი ძალიან საჩოთირო საკითხია, როგორც წესი და პოლიტიკაში და პოლიტოლოგიაში ძალიან ხშირად ამ ფრთხილად ეკიდებიან ამ არგუმენტებს და როგორც წესი საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით ხა გარკვეული იურიდიული ძალა აქვს, მაგრამ მაინც და მაინც არ უთმობენ მას, არ ანიჭებენ დიდ მნიშვნელობას, იმიტომ რომ გასაგებია ისტორიულ სამართალზე დაყრდნობის ეს ძალიან ემოციური, სენსიტიური თემაა, არა მარტო იერუსალიმში, მთელ მსოფლიოში. და როგორც წესი, ეს მიდგომა დაკავშირებულია ნებათა ღელვასთან, დაძაბულობასთან, ომებთან, მსხვერპლთან და ასე შემდეგ. რაც შეეხება ახლა აი ამ შემთხვევაში ჩვენ პოზიციას სამართლიანობის კუთხით, მე ვფიქრობ, ყველაზე სწორი იქნება საქართველოსთვის
და ქართველი, თქვათ, ექსპერტებისთვის თუ პოლიტიკოსებისთვის ამ საკითხს სამართლიანობის კუთხით კი არა, პოლიტიკური მიზანშეწონილობის კუთხით უყურებდნენ და სამართლიანობის გარკვევა მიანდონ იქ მონაწილე აქტორებს. ამიტომ რომ აი ამ დავაში ჩართვა და რომელიმე მხარის დაჭერა, მე მგონი არ იქნება სწორი და არც აშკარად კონტრპროდუქტიული. დანარჩენი ახლა რაც შეეხება რა პოზიცია და აქ ახლა ეს ჯერჯერობით აი ეს ერთი სახელმწიფოს მართალია ძლიერი სახელმწიფოს მიერ აღიარებული, მაგრამ თქვენ სამართლიანად ბრძანეთ, რომ არსებობს გაეროს რეზოლუცია და სხვათა შორის ამერიკის შეერთებულ შტატებს გარკვეულ მოქმედების თავისუფლებას ამ შემთხვევაში უტოვებდა ის, რომ ამ რეზოლუციაზე თავის დროზე ამერიკის შეერთებულ შტატებს თავი აქვს შეკავებული. შესაბამისად, რადგან თანხმობა ნათქვამი არ აქვს, ეს გარკვეულწილად აი ამ მოძრაობის საშუალებას მათ უტოვებდა. ყოველ შემთხვევაში რეზოლუცია არსებობს, ის მოქმედია, ის ვრცელდება საქართველოზე, ამავე დროს არსებობს ევროკავშირის გამოკვეთილი პოზიცია და მე ვფიქრობ, საქართველოსთვის ამ შემთხვევაში მთავარია თავი შეიკავოს ყოველნაირი ექსტრავაგანტული ნაბიჯებისგან და ზედმეტი მეტიჩრობისგან და შვიდად მიყვეს საერთაშორისო ტრენდს ამ საკითხთან დაკავშირებით. არა და ჩათრეულები ვართ ფაქტიურად ამ დისკუსიაში. შიგნით ქვეყანაში როგორც მინიმუმ დისკუსია მიმდინარეობს. იქით მადლობა ღმერთს არ გავცელებულ, ახლა ისრაელის პრესაში მეტად არ მინახავს ამაზე. თუმცა ზოგიერთი პოლიტოლოგების და ექსპერტების ნათქვამი ატაცებული იყო რუსეთის პრესის მიერ, რომ ნახეთ ქართველები როგორ გვექცევენ და როგორ ვექცევით პრინციპში. ეცით რა არის, ცოტა გაბერილად მეჩვენება, არანაირი დიდი აქ რაღაცა მოძრაობები ამ თვალსაზრისით არ მომხდარა, უბრალოდ იყო რა, რომ ეთნიკურად ებრაელმა საქართველოს მოქალაქე დეპუტატმა გამოხატა თავისი პოზიცია, მიმართა შესაბამისი, ასე ვთქვათ, წერილით პრემიერ-მინისტრს, გასაგებია, წერილით მიმართა, ღია წერილი იყო და გასაგებია, მაგრამ ახლა ერთი ცალკეული დეპუტატის წერილი მე არ მიმაჩნია რაღაც ძალიან ესე იგი აჟიოტაჟის პოტენციალის მქონე მოვლენად. რიგით მოვლენად მიმაჩნია ამ შემთხვევაში ამ ადამიანმა, რადგან ის არის ებრაელი, თავი მოვალედ ჩათვალა და ის გასაგებია მისი საქციელი. შემდგომი ნაბიჯები მე მგონი თლათ ადეკვატური არ იყო ჩემი აზრით. ამ ხელა ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ არც პრემიერ-მინისტრს და არც საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომელმაც გარკვეული განცხადება გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით, ამ ხელა ესე იგი ყურადღების ცენტრში ეს არ უნდა მოექცია. ანუ წვავე და საჯარო რეაგირება პრემიერ-მინისტრის ესე იგი დეპუტატ შაველაშვილის წერილზე ჩემი აზრით არ იყო სწორი და აი ეს ზედმეტი და არასასიამოვნო აჟიოტაჟი შესძინა ამ საკითხს. მე რა თქმა უნდა რეაქციად ხომ ვერ დატოვებდა. რატო ვერ დატოვებდა? ზატომღაც საქართველოში ბევრს გონია, რომ ყველანაირ მოძრაობას და ასე ვთქვათ, სვლას აუცილებლად საჯარო რეაგირება სჭირდება. არ არის ასე ბატონო. არ არის, ესე იგი დეპუტატი არის, ხომ არ არის ჭიჭითი წევრი. ეხლა მე რომ მიმეწერა პრემიერ-მინისტრის წერილი, რა თქმა უნდა შეიძლება რეაქციად დატოვოს, იმიტომ რომ ვინავარ მე. ამ სიტუაციაში დეპუტატი არის, არჩეული არის, პარლამენტის წევრი, ინიციატივის ის აქვს, უფლება აქვს, ყველაფერი აქვს ამ კაცს. მე მიმაჩნია, მიუხედავად იმისა, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ რეაგირების გარეშე პრემიერ-მინისტრს შეეძლო დაეტოვებინა, თუმცა რეაგირების შემთხვევაშიც კი მას ცოტა რბილი ფორმა უნდა შეერჩია და არა ესეთი მწვავე ალბათ და საკითხში ისეთი ჩაღრმავება, რომელიც მან მოახდინა, მე მგონი საჭირო არ იყო. ხო, ჭორებიც გავცელდა, რომ შეიძლება ეს ვიღაცისგან ინიცირებული იყო. არა, ეს უკვე ზედმეტი შეთქმულების თეორიებში შესვლა, მე მგონი არასწორი იქნება. მე ვფიქრობ, ის იყო ის, რაც იყო რეალურად ცალკეული დეპუტატის მართლა პირადი ინიციატივა, გამომდინარე მისი ეთნიკური წარმოშობიდან, გასაგებია.
მე მგონი გაცილებით უფრო მშვიდი და ზომიერი, ასე ვთქვათ, პასუხი და რეაგირება იქნებოდა უფრო სწორი შემდგომი, რაც მოხდა. მადლობა გლეს, როგორც მინიმუმი ახლა ფართო წრეებიდან ისრაელის გულისხმობდა, არ ოფიციალურ დონეზე არაფერი არ გაჟღერებულა, არავითარი რეაქცია და არა, რა თქმა უნდა, ახლა ისრაელის პოლიტიკური კლასი და სახელმწიფო სტრუქტურები ეს სერიოზული დაწესებულებები და დახვეწილი გამოცდილი ხალხია და მათ ეს ყველა ნიუანსი მშვენივრად ესმით, კარგად აფასებენ თუნდაც იმ მოვლენის მასშტაბს, რაც აქ მოხდა და ამიტომ სავსებით ადეკვატურად მოეკიდნენ ამას. სხვათა შორის ეს ინფანტილიზმიც, რომელიც ახასიათებს ჩვენ საზოგადოებას, რომ ამერიკა ჩვენსკენა, ევროპა ჩვენსკენა, ისრაელი ჩვენსკენა, ხომ იყო ეგეთი? ხო, ამისთან ბავშვური მიდგომები არასერიოზული, მე ვიტყოდი, გარკვეულწილად ჯერ კიდევ არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, რაც რა თქმა უნდა არასასიამოვნო და მავნებელიც არის. გაცილებით უფრო დაღვინებული და მშვიდი მიდგომები არის საჭირო ამ საერთოდ ასეთ შემთხვევებში. რასიზმ ალბათ ჯერ კიდე გვაქვს გზა გასავლელი დაღვინებისკენ და დამწიფებისკენ საზოგადოებას ფილიანად. იმედი ვიქონიოთ, რომ გავუვლით ამ გზას უვნებლად. მაგრამ ნახეთ რა გაცილებით უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი, იმიტომ რომ თურქეთის პრეზიდენტმა დაპატიჟა ელხამ ალიევი, აზერბაიჯანის პრეზიდენტი, ახლა სამიძე ისლამური სახელმწიფოები, სადაც იქნება მსჯელობა ამ საკითხზე. არა და ახლა საქართველოსთან ძალიან კარგი ურთიერთობები აქვს ისრაელს და ნორმალური და სამუშაო ურთიერთობები, მაგრამ ისრაელი აზერბაიჯანისთვის ნამდვილად სამხედრო პოლიტიკური პარტნიორია. აწვის იარაღს, ძალიან ბევრი რაღაცები აკავშირებს ისრაელს და აზერბაიჯანსთან მტერი ყავს საერთო ირანი. და ამ სიტუაციაში ილხამ ალიევის ამავდროულად თუნდიში მადლობა, მტერი ცოტა ხმამაღლა ნათქვამია აზერბაიჯანის შემთხვევაში. მტერი ისრაელის შემთხვევაში გასაგებია, მაგრამ აზერბაიჯანის შემთხვევაში ასე ვთქვათ, რომ გარკვეული მიზეზების გამო არსებობს რთული ურთიერთობა. გეთანხმებით, აბსოლუტურად. ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩდება ამ სიტუაციაში აზერბაიჯანის პრეზიდენტი, ანუ ჩვენ ახლა რჩევებს ვერ მივცემთ, მაგრამ თქვენი აზრით რაღაცნაირად კონსტრუქცია შეიძლება იცით რომ გავითვალისწინოთ, რომ გუშინ პუტინიც იყო შესული ანკარაში და განაცხადა პირდაპირ რომ დესტაბილიზაციას ახდენს ტრამპის განცხადება იმაზე რომ იერუსალიმი არის. მე ვფიქრობ არანაირი განსაკუთრებული სირთულე ალიევს არ აქვს ამ შემთხვევაში და არანაირი სერიოზული ეწოლა ისრაელის მხრიდან მასზე ამ თვალსაზრისით არ იქნება. კიდევ ვიმეორებ რომ ისრაელის პოლიტიკური ხელმძღვანელობა სერიოზული და გამოცდილი ხალხია და პრაგმატული და იციან რა საკითხებში ღირს და სწორია, აქტიური თქვათ ზემოქმედება და რა საკითხებში არა. ის რომ აზერბაიჯანს არანაირი პოლიტიკური საშუალება და მიზანშეწონილობა არ აქვს, რომ ეხლა მიყვეს ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას ამ საკითხში, მithumetas მუსლიმანურ ქვეყანას. ეს მე მგონი იმდენად მარტივი და გასაგებია, რომ მე აქ დიდ თქვათ სირთულეს ვერ ხედავ ვერანაირს. სხვათა შორის საინტერესო რამე არის ახლა ის სამკუთხედი რო შეიქმნა ირანი, რუსეთი, თურქეთი, იქმნება ასე თუ ისე ეგეთი კონფიგურაცია არსებობს, საბოლოო ჯამში აყენებს საერთოდ რეგიონს საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, იქიდან გამომდინარე რომ ანგარის გასაწევი ძალა არის ამ სიტუაციაში ჩვენთვისაც და აზერბაიჯანისთვისაც და სომხეთისთვისაც, ხო? თქვენი აზრით ეს თვითონ იერუსალიმის საკითხი, რასაც ქვია, ხო? სრული იგნორირება უნდა გავაკეთოთ და ესე თუ რაღაც ნება დახურული არხები და რაღაცნაირად მევანიშნოთ ან ერთს ან მეორე მხარეს რომ ხო ჩვენ ვიცავთ ჩვენ საერთაშორისო ვალდებულებებს რაღაცა და არ მესმის ბატონოგელა, იმიტომ რომ რამე ზეწოლა ან დაჟინებული მოთხოვნა მოდის ისრაელიდან საქართველოს. არა, ისრაელზე არ გეუბნებით ამ სიტუაციაში, თურქეთზე გეუბნებით. თურქეთმა რა უნდა მოსთხოვოს საქართველოს, რომ თავი შეიკავოს, გამოხატოს თავისი პოზიცია, თქვა. ჩვენი პოზიცია გამოხატულია თუნდაც იმით, რომ არაფერს ამ შემთხვევაში არ ვაკეთებთ.
რა ზედმეტი გაღიზიანება და აჟიტირება ამ საკითხის რა საჭიროა, ან ვინ უნდა მოსთხოვოს საქართველოს, რომ რაღაც კიდე დამატებით რაღაცა განაცხადოს ან ასე შემდეგ. ან რატო უნდა მოსთხოვონ საქართველოს და არა ბულგარეთს, ან უნგრეთს, ან ბოტსვანას, ან ასე შემდეგ. რა ის არის აქ განსაკუთრებით რეგიონში და რეგიონში ყველა მოთამაშე უკვე დადგა თავის პოზიციაზე. ხო და პოზიციის გამოხატვა ამ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ აქტიური ქმედებით ხო რომ შეცვალო რაღაცა. თუ არ ცვლი გასაგებია შენი პოზიცია, მე ასე მისმენ. მეტნაკლებად გასაგებია ეს თემა და დაგეთანხმებით რომ რაც ნაკლებად იქნება აჟიტირებული ეს თემა და რაც ნაკლებად იქნება საუბრები ამ თემის ირგვლივ, თუ გნებავთ საექსპერტო დონეზე და მით უმეტეს ოფიციალურ დონეზე მით უკეთესია საქართველოსთვის. გადავიდეთ სხვა საკითხზე, რომელიც არის ასე ვთქვათ ძალიან ცხელი, საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკურ მოქმედებებზე უკრაინაში. საერთოდ შინაარსობრივად რა ხდება უკრაინაში? ზოგადად რო შევაფასოთ სიტუაცია უკრაინაში არის ის რომ მოხდა მოსალოდნელი დიდი ანგარიშით ესე იგი მაიდანის შემდეგ და ბოლო რევოლუციის შემდეგ რომელიც გაცილებით უფრო მტკივნეული და სისხლიანი გამოდგა ვერ მოხერხდა ამ რევოლუციის ასე ვთქვათ იდეალების ცხოვრებაში გატარება და პრაქტიკულად უკრაინა ნელ-ნელა დაუბრუნდა ოლიგარქიულ კორუმპირებულ მოდელს და რამაც რა თქმა უნდა გამოიწვია სერიოზული უკმაყოფილება საზოგადოებაში და ეს უკმაყოფილება დაგროვილია. ბუნებრივია ოპოზიცია და განსაკუთრებით ისეთი ფიგურები და ისეთი ტემპერამენტის და ინსტინქტების მქონე პოლიტიკოსი როგორც სააკაშვილია ცდილობს რომ ამით ისარგებლოს რომ სიტუაცია გადატეხოს თავის სასარგებლოდ ეს გასაგებია აბსოლუტურად. საქმე ის არის რომ აქ მდგომარეობას ართულებს ის რომ უკრაინა იმყოფება ომში რუსეთთან ძიმე ომში და ნებისმიერი ეს პოლიტიკური ბრძოლა და გამწვავება რომელიც ხდება აქ აი ორაზროვან შინაარსს იძენს, იმიტომ რომ ერთის მხრივ სწორი იდეალებისთვის მიდის ბრძოლა, დამამორწმუნე კორუფცია და ასე შემდეგ, მაგრამ ეს გარდაულად ხდება ისეთი მეთოდებით, რომელიც ნიშნავს შიდა პოლიტიკურ არეულობას იმ ქვეყანაში, რომელსაც ომი აქვს ესეთ საშიშ მეზობელთან. ეს დამეთანხმებით რთული სიტუაციაა და სხვადასხვა ადამიანებმა ეს შეიძლება სხვადასხვანაირად შეაფასონ, პოზიტიურად თუ ნეგატიურად. მე მხარეებს ახლა ამ წუთში არ დავიჭერ, მაგრამ მინდა უბრალოდ ეს სიტუაციის სირთულე ამ თვალსაზრისით გავაშიშვლო. რა თქმა უნდა, ის რიტორიკა, რაც დაკავშირებულია უკრაინის პოლიტიკური სტრუქტურების და ფიგურების კორუმპირებულობასთან დაკავშირებით და ის თუ როგორ იქნა დაბრკოლებული და შეჩერებული რეფორმები და ასე შემდეგ სწორია და შინაარსობრივად და რა თქმა უნდა ის გამოძახილს პოვებს მრავალი უკრაინელი მოქალაქის გულში და გონებაში ეს ჩანს კიდევაც ამ მოვლენებიდან გამომდინარე. მეორე საკითხია რამდენად ახერხებს და შეძლებს სააკაშვილი ეხლა რომ იმ დონის მასიურობა მიანიჭოს ამ პროცესს, რომელიც საკმარისია უკვე რაღაც სერიოზული პოლიტიკური ცვლილებებისთვის. ჩვენ ნახეთ, რომ ესე იგი რაოდენობა ქუჩაში გამოსული ხალხის არც ისე ცოტა იყო, მაგრამ როგორც ახლა კომპეტენტური ხალხი აფასებს, ამას ჯერ ეს რაოდენობა არ არის ისეთი, რომელიც ხელისუფლების შესვლაზე მიდის საუბარი, რომ არ არის. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოთხოვნა ხო რა არის ამ გამოსვლების იმპიჩმენტი, გასაგებია, იმპიჩმენტი მოქმედი პრეზიდენტის ხელისუფლების ცვლილებას ნიშნავს, რა თქმა უნდა. და ალბათ იქ რა თქმა უნდა, რიგ გარეშე არჩევნების თემაც ტივტივებს ამასთან. იმპიჩმენტი თუ იქნება რიგ გარეშე არჩევნები. მე საპარლამენტოსაც ხო, იმიტომ რომ ეს ლოგიკურად ჯდება ამ ყველაფერში. მაგრამ ვიმეორებ კიდევ ერთხელ დიდი კითხვის ნიშანი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ მუხტი და რაოდენობა უკმაყოფილო ხალხის და ქუჩაში გამოსული ხალხის საკმარისი ამისთვის თუ არა.
ჯერჯერობით როგორც ჩანს, მაინც მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მზარდი ტენდენცია იყო ამ თვალსაზრისით, ამ კრიტიკულ რაოდენობამდე მისული მაინც არ არის. ნახეთ რა საინტერესო სიტუაცია შეიქმნა უკრაინაში, პრინციპში ყველა პოლიტიკური ძალა შთება მიხეილ სააკაშვილის მოკავშირე ამ სიტუაციაში და როგორც მინიმუმი მზადაა რომ ისარგებლოს იმ სააკაშვილის ქმედებებით. ესე იგი, იულია ტიმოშენკო, რომელიც არის საკმაოდ ძლიერი პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, იმას აწყობს. შვილი და ახალი არჩევნები. სხვა ოპოზიციონერების სამოპოვეშ და ასე შემდეგ. ავიღოთ, კი ვიცით, რომ დაყოფილი არის იმაზე ოლიგარქიულ კლანებად უკრაინა, ყველა ოლიგარქიული კლანი პრაქტიკულად პარაშენკოს კლანից გარდა, რომელიც სამბოლო დროს ძალაუფლება შექმნება და მოდი თქვა პირდაპირ და დაათმობინა პოზიციების ხვებს. ისინი ობიექტურად არიან დაინტერესებული ამ პროცესებში. ანუ გამოდის სააკაშვილი პარაშენკოს წინააღმდეგ კი არა, გამოდის რომ მთელი უკრაინა პოროშენკოს წინააღმდეგ. უკრაინული პოლიტიკური ცენტრი ესე მასშტაბურად მაინც არ გამოიყურება ჯერჯერ მე არ მაქვს ესეთი შტაბეჭდილება რომ აი ახლა ამ სააკაშვილის გარშემო შეიკრიბა მთელი დანარჩენი უკრაინა პოროშენკოს წინააღმდეგ. ვერ ხედავ მე ამას ასე ბატმოგელა, იმიტომ რომ ნუ მაშინ ამას სხვა მასშტაბი ეკნებოდა. ეს არის ზუსტად რომ გარშემო არ უნდა ანუ სააკაშვილი რო გახდეს ამ ყველაფრის ლიდერი, არავის არ აწყობს, რა თქმა უნდა, მაგრამ სააკაშვილი რო შეასუსოს პარაშენკო, რა თქმა უნდა, აწყობს ყველას. ხო, რთული სიტუაცია ამ თვალსაზრისით და მეორეს მხრივ, ნუ იგივე იმ ოლიგარქებს ამ ლოზუნგებით და ასეთი ფიგურის მოსვლა, რომელიც პირდაპირ აცხადებს თავარ მესეჯად ოლიგარქებთან ბრძოლას და მათ ესე იგი ნეიტრალიზაციას ფიზიკურს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. ნუ სახიფათო მათთვის ეს ხო პირდაპირ ხიფათ შეიცავს და რა თქმა უნდა ასევე გეთანხმებით მე თქვენ რაც შეეხება პოლიტიკურ ძალებს, იმათაც ხო თავისი ეგოისტური ინტერესი და ხედვა აქვთ და არავის არ აქვს სურვილი რომ ესეთი ლიდერობა და პირველი ადგილი დაუთმოს სააკაშვილს. პირველ რიგში რა თქმა უნდა ტიმოშენკოს და მისი ჩართულობა თუ თქვენ აკვირდებით ძალიან ისეთი აი წერტილოვანი და ეპიზოდური ხდება ის დახვდა საზღვარზე ამის შემდეგ პრაქტიკულად გამოერთო ამ თამაშს საერთოდ და ნუ ერთვება მხოლოდ ისეთ კრიტიკულ მომენტებში როდესაც პოზიციის არ გამოხატვა უბრალოდ შეუძლებელია. იმიტომ რომ ისიც განაცხადა გუშინ იმის პროცესის დროს, რომ თავდებში მზადაა დაუდგეს სააკაშვილს და ასე ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ის ტიმოშენკოც გამოცდილი და ძლიერი პოლიტიკოსია და მას აქვს უნარი, რომ იმისთანა ფორმა და რიტორიკა ჩადოს ამ პოლიტიკურ სულებში, რომ უკვე თავისთვის მაქსიმალურად გამოიყენოს. ბუნებრივია ეს პოლიტიკოსები არიან და საინტერესო მომენტია, თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ეგ პლუსი არის სააკაშვილისთვის ამ სიტუაციაში, თუ მისთვის იმას არ აქვს, კანონი არ აძლევს საშუალებას, რომ გახდეს ან რადის დეპუტატი, ან მით უმეტეს პრეზიდენტი. დეპუტატობაზე არა ვარ დარწმუნებული, მგონი პრეზიდენტობის უფლება არ აქვს. არა, რადის დეპუტატობაზეც თუ არ ვშთები, კარგი ვთქვათ პრეზიდენტობაზე, ხო. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ დეპუტატობის უფლება მას აქვს, ეს დასაზუსტებელია, რომც არ გქონდეს მისი როგორც უკრაინის მოქალაქის თავმჯდომარეობით პოლიტიკურმა პარტიამ ამ ბლოკმა თუ სერიოზულ წარმატებას მიაღწია საპარლამენტო არჩევნებში დიდი მნიშვნელობა იმას არ აქვს უშუალოდ სიაში იქნება სააკაშვილი თუ არა გასაგები გასაგები მე სხვა რაღაც რამეზე გეუბნებით რომ თქვა სააკაშვილი რო ყოფილიყო ეხლა ის პოლიტიკური ფიგურა რომელიც იქნებოდა პრეზიდენტობის კანდიდატი რა თქმა უნდა პოროშენკო იმისთვის ტიმოშენკოსთვის და სხვებისთვის უფრო რთული იქნებოდა მისი მხარდაჭერა და რაღაც ნუ აქ როგორ არის ბატონო მეორე საკითხი ამდენად საერთოდ შესაძლებელია უკრაინაში თუ რაღაც ტოტალურ მხარდაჭერას და აღტკინებას მიაღწია სააკაშვილმა ეს არის მთავარი და ის რა თქმა უნდა როგორც მართლა ასე ვთქვათ ბუნებით პოლიტიკოსი ამას გრძნობს და ასე უყურებს ის ამ იურიდიულ დეტალებს ნაკლებ ყურადღებას აქცევს და პოლიტიკურად ეს სწორია თავარია მან მისთვის რომ მაქსიმალური პოპულარობა და დიდი მხარდაჭერა მოიპოვოს და თუ ამან კრიტიკულ ზღვარს მიაღწია შემდეგ ამის მრავალი მაგალითი გვაქვს ნანახი განსაკუთრებით პოსტსაბჭოურ სივრცეში
ნებისმიერი იურიდიული, ასე ვთქვათ, დეტალები იცვლება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. ამიტომ ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა, ბრძოლა მიდის ამ ხალხის, ამ ურჩევლობის და მასის გადაბირებაზე, გულის მოგებაზე, მუხტის აწევაზე, დიდი პოლიტიკური მოძრაობების ინიციირებაზე და ასე შემდეგ. აი ამ სივრცეში წყდება უკრაინის ბედია. თავის დროზე პარალელურად მიმდინარეობს ძალიან საინტერესო პროცესები და ისიც არის რომ Deutsche Welle-მ დაწერა რომ იცით თავარი პროცესები ის არის სააკაშვილის ირგვლივ რაც ხდება კი არა ის არის რომ ანტიკორუფციულ ბიუროსთან და ანტიკორუფციულ კომისიასთან დაკავშირებით. კორუფცია ზოგადად არის ძალიან კარგი გახდა საკმაოდ ეფექტური მექანიზმი ხელისუფლებისთვის ბრძოლისთვის, იმიტომ რომ ჩინეთის მაგალითიც რომ ავიღოთ, ხო? სიცინპინმა დაამარცხა ყველა თავისი მოწინააღმდეგე კორუფციასთან ბრძოლით. იგივე სააკაშვილის ჩამოყვანა და დარტყმები, წერტილოვანი დარტყმები ოლიგარქებზე პოროშენკოს მხრიდან თავის დროზე რაც იყო. იგივე იყო კორუფციას, ეხლა ურტყამს ისევ თემა პოროშენკოს, რამდენად დაინტერესებულია დასავლეთი რომ დაარტყას პოროშენკოს ამ თემით, თქვენი აზრით. ზოგადად დასავლეთი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები და ასევე ევროკავშირი და ის მათ სპეციალური პროგრამებიც აქვს იქ, ასე ვთქვათ, ამოქმედებული რომ დაეხმაროს უკრაინას რეფორმირებაში და მათ შორის კორუფციის დამარცხებაში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ზოგადი ტრენდი და ინსტიტუციურად მისი დალაგება ეს გასაგებია. მეორე საკითხია, აი ამ კონკრეტულ პოლიტიკურ ნებათაღელვას რამდენად უჭერს დასავლეთი მხარს. რა თქმა უნდა, აქ გაზვიადებულია იმ ადამიანების პოზიცია, ვისაც სურვილი აქვს რომ ეს ასე იყოს. მით უმეტეს ახლა ომში მყოფ უკრაინაში აი ამ არეულობის შეტანა და ასე შემდეგ, მაინც და მაინც ახლა განსაკუთრებით ევროკავშირის პოზიციიდან გამომდინარე, ეს ასე არ არის. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, შეიძლება იყოს იქ გარკვეული პოლიტიკური ფიგურები, ვინც თქვათ უფრო მეტი სიმპათიებით ეკიდება ამას და შეიძლება კონტაქტიც კი გქონდეთ სააკაშვილთან და სხვა მონაწილე ფიგურებთან იქ, მაგრამ ესე ითქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია და ხელს უწყობს ამას, მე არ ამგონია. ნებისმიერი პოლიტიკური პროცესი ვაჭრობის საგანია, ასე თუ ისე ვაჭრობა მიდის ყველა პროცესშია გასაგებია და ერთ-ერთი დიდ პოლიტიკაზე რომ ვისაუბროთ, ერთ-ერთი ვაჭრობის საგანია ახლა დონბასი, ვაჭრობის შტატების და რუსეთს შორის. რამდენად სუსტდება უკრაინის პოზიცია ამ სკანდალებით და ამ მოვლენებით, რომელიც აი ხომ ხვდებით ბატონებილა, რომ აი ძალიან ფაქიზი და რთული საკითხია და მტკივნეული და რატომ, ესე იგი ერთის მხრივ და ამაში სააკაშვილი აბსოლუტურად მართალია. თუ არ იქნა დამარცხებული კორუფცია და ეს ოლიგარქიული მართვის რეჟიმი და ასე შემდეგ, უკრაინა ვერასდროს ვერ დადგება ფეხზე და ვერ იქნება ისეთი სახელმწიფო, რომელიც წავალ წარმატების გზით და დაამარცხებს ომში, ხო? დაამარცხებს საბოლოოდ, ასე ვთქვათ, რუსეთის აგრესიას, ხო? მეორეს მხრივ, აი, ჩვენ ამაზე ახლა ხო ვისაუბრეთ. თვითონ ეს ბრძოლა მოითხოვს იმ პროცესებს, რომელიც რა თქმა უნდა არეულობის ფორმას იძებს ქვეყნის შიგნით, თან იმ ქვეყნის, რომელიც ომში იმყოფება. ამიტომ არაერთგვაროვანი, რთულია ამ შემთხვევაში და შესაბამისად ძალიან რთული ამოცანაა, რომ აი აქ ის შუალედური და სწორი გზა მოიძებნოს ბალანსის ამ აი ორი თუ რამოდენიმე ფაქტორის რაჯობია და როგორ გაკეთდეს. თქვენ როგორ შეაფასებთ ექსტრადიციის შანსებს სააკაშვილის საქართველოში, იმიტომ რომ ახლა ობიექტურად იმ სიტუაციაში, რომელიც შეიქმნა პოროშენკოსთვის ეს თვალწუდი არ იქნებოდა. პრობლემა თუ არსის ექსტრადიციასთან დაკავშირებით იმაშია, რომ უკრაინის პროკურატურამ იმის თანამუხლებით წაუყენა ბრალდებები სააკაშვილს, სამშობლოს ხალატის და ასე შემდეგ. რომელიც გამორიცხავს მის ექსტრადიციას საქართველოში, იმიტომ რომ ახლა სამშობლოს მოღალატე შენი მოქალაქეთან
გადააგზავნო იმ ქვეყანაში, რომელიც მოქალაქეც ის არ არის, სადაც მას ასე ვთქვათ, გონი პიჯაკებისთვის თუ რაღაცისთვის ასე მართლებენ, ნონსენსია, იურიდიულიც და პოლიტიკურიც. აპატრიდიც არის, იქაც აპატრიდიც არის დავიწყოთ და ეხლა სასამართლომ ხომ მიიღო პროკურატურის არგუმენტები 5 დღეში გაასაშივრებენ. ისევ გასაგებია, მაგრამ ეს ჯერჯერობით განხილვის პროცესშია, ანუ სასამართლო საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას სასამართლომ არ დააკმაყოფილა დაკავების ფორმასთან დაკავშირებით პროკურატურის მოთხოვნა, თორე რაც შეეხება ძირითადი ბრალდებების არსს, ის პროცესზე იქნება განხილული და შედეგი ჩვენ არ ვიცით, ხო? რა თქმა უნდა. ანუ პრაქტიკულად უკრაინის ხელისუფლებამ ასე გამოვიდა, რომ გადაკეტა თავისთვის საშუალება, რომ ექსტრადიცია მოახდინოს სააკაშვილს. ჯერჯერობით ასე ჩანს, თუმცა მოდი აი ახლა იმასაც თუ გამოვიწყავ, თუ მაგალითად გაამართლებენ, მე რა იქნება? ანუ თუ გაამართლებენ, ეს იქნება იმდენად დიდი ზნეობრივი გამარჯვება სააკაშვილის, რომ იმის მერე მის ექსტრადიცია გახდება შეუძლებელი. თუმცა როცა აი ასეთ ტურბულენტულ სიტუაციას ეხება და მით უმეტეს ისეთ სადაც იმისთან ჰიპერაქტიული და ემოციური და არაპროგნოზირებადი ფიგურები მონაწილეობენ, როგორც სააკაშვილია, პროგნოზების კეთება ძნელია ძალიან. ისეთი შტაბ-ჭრილება შემექნა მე, რომ პარაშენკოს არის არაპროგნოზირებადი ფიგურა, იმიტომ რომ ვიცი რა, დაკავების ფორმა ყველაფერს თავი რა დავანებოთ. ის რაც ხდებოდა კიევში, ну, როგორც მინიმუმი მისთვის არ იყო სასარგებლო. ხო, არა, ერთი შეხედვით, მართლა გაუგებარი და უხეში შეცდომები აქვს დაშვებული, რამაც ანუ პრაქტიკულად საკმაოდ პოლიტიკურად მძიმე მდგომარეობაში მყოფ პოპულარობის თვალსაზრისით სააკაშვილს უბრალოდ აი ესეთი სერიოზული ჟანგბადი და ძალები მიაწოდა და ამით ახლა ძალიან ბევრია გაკურვებული, რატომ გაუგებარი შეცდომებია. და იმდენად არაპროფესიონალურად იყო ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ მე პირადად ეს შეთქმულების თეორია ნამდვილად არ არის, მაგრამ მე პირადად შემექმნა შტაბ-ჭრილება, რომ შიგნით უკრაინის ხელისუფლებაში ვიღაცას ძალიან აწყობს, სააკაშვილის გაძლიერება არა, შესუსტება პარაშენკოს. არ არის ეს გამორიცხული, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ უკვე ჩვენ კონკრეტულად ვერ ვისაუბრებთ, ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ რაღაც ასე იგი ნიშნები ამისი რომ არის და შეიძლება ასეთი ვარაუდი არსებობდეს, რა თქმა უნდა, ეს ასეა. სამწუხაროდ ჩვენი დრო უკვე ამოიწურა და იმედი ვიქონიოთ, რომ საინტერესო სიუჟეტებს მოგვიტანს მომავალი კვირა. ნახოთ. ვისაუბრებთ ამაზე. მშვიდობა იყოს და დანარჩენი ყველაფერი იქნება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად გრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩამოტვირთეთ აპლიკაცია, უყურეთ StarVision-ს, უსმინეთ Star FM-ს.